გამიგებებო მშვიდება ყოველთან თქვენთან თანამ მშვიდება მოგცეთ ღმერთმა დღეს რა ზემინდა ახლა ვისაუბ्रो და საინტერესო რაღაცები აღმოვაჩინე კიდე ერთი აა 2 3 4 რა ვიცი ბევრი მაგალითი ვიპოვე იმისა რომ ხატებზე სატანური ინიციალები მოხშირა და ეხლა იმ დაგაჩვენოთ რამდენიმე ფოტო. ესე იგი დავიწყებ იმ ფოტოთი, რომ შეიძლება ინტერესულშია ეს ამ ფოტოსი, მაგალითად ამ ფოტოსი აღმოვაჩინე ესეთი რამ. ამ ფოტოზე ხედავთ მოიწადა გავადიდეთ აი ესე. კარგი იქნება, კარგი იქნება თუ შემომიერთდებიან მაყურებლები, მაგრამ არაუშავს, ვილაპარაკებ მაინც სხვა დროს ნახავენ ამ ვიდეოს. ესე იგი, აკვედავ ჩვენ ქრისტეს ნათლობის იონერო, ნათლავს ქრისტეს, იონე ნათლის ჩაველი და წალში არის ეშმაკი, ხო? საინტერესო ის არის, ნათლობა სულაც არ არის რა ყია არ მიღებული მე საეკლესიო წიგში მაგრამ საინტერესო ის არის რომ დააკვირდით ქრისტეს აქ ხელების პოზიციას თითების პოზიციას მარჯვენა ხელზე ქრისტეს ორი თითი მოკეცილი აქ ორი თითი მოკეცილი აქვსა ესე უჭירავს ხელი პირდაპირ შეხექს მეათითებს ხო და საინტერესო თიქი რა არის აქ მეგობრებო რომ აი ეს მ მudra, ხო, ეს mudra. აა არის parfometis agnishneli mudra. ხო და მ მაინტერესებს მე, მარცხენა ხელით მიანიშნებს ეშმაკზე და მარჯვენა ხელით მიანიშნებს parfometis mudrazze. ეხლა მოდი გადავიდეთ სხვა მ mudrbezze. შეიძლება mudre bija არც ყი ამას უბრალოდ ხელის позиция титубес позиციები ქვია და ამიტომ მე შეიძლება ამას არასწორად ვარქმევ, მაგრამ საინტერესო კიდევ ერთი რამ არის, რომ ხდება ასეთი ამასეც გავადიდე, ხდება ასეთი ხატებიც. ნახეთ აა ჩვენ გვؤგნებია რომ ვითომ ეს არის წმინდანი, რომელიც რომელიც გავდა აი, ხალხს ახიქე, ქონდა რომ მგელს გავდაオー, რა მე ესე მოვისვინე ერთ-ერთი მვთლის ქადაგებიდან და აა საინტერესო რა არის, ძი? მგელს კი არ გავდა, მეგობრებო. ეს არის ანუბისის პირდაპირი ხატი, რომელიც იყო ეგვიპტის ერთ-ერთი ღმერთი. და აი, ამ ანუბისის, აი, საინტერესო კიდე რა არის, ზალას ოპოზიციას დავაყენე, ამასちょっと გადავწევ. აა ან ამოვწევ. მეზეკი შეიძლება შეიძლება ის არის რომ ამ ანუბისის თავყონისაცემად რო არის ეს ხატი გაკეთებული სწორედ მიანიშნებს მისი ხელის პოზიცია აი ამ კაცის ხელის პოზიცია ნუ ამ ძვინდანის რა ხედავთ ალბათ აქ ხენის პოზიციას თუ როგორ აქვს ორი თითი გაშლილი ჯარი უჭירავს აი ესე რატო უნდა geçiros ეგრე ჯვარი ხო საინტერესოა წვინდანი ხარ ჯვარი ჩაულობდები დაიჭيرة ხო უბრალოდ იმას კიდე ჭירה ალბათ ნუ საინტერესო რაღაცებია რაც ჩვენ ეკლესიაში და ხატებზე ისეთი რაღაცები აღმოჩენებია რომ გული წაგივა რა ხო და მე კიდევ რა არის საინტერესო იცით მეგობრებო აი ხлавი გაჩვენებთ აი ხлавი გაჩვენებთ კიდევ ერთ რაღაცას აი ამას გაჩვენებთ მ ერთი წუთით აა როდესაც ჩვენ ზიარების დროს ხელებს გვა ა ან ჩვენ ხა მე აღარ მაგრამ ხელებს ვაჭერინებენ გადაჯვარედინებულად ხო აი ეს საინტერესო ფაქტი არის კიდე ის რომ ვერ ვერ ვადიდებ ცნაურია ვერ ვადიდებ алბათ კარგი იქნებოდა რომ გაგდიდეს. არავუშავს, ხედავთ ალბათ, ამ ქალბატონს, აი ამ ქალბატონს აი ამ ქალბატონს მაღლა ხელები გადაჭარედინებული აქვს. თქვენც ალბათ ვინც ნაზიარები ხართ, როდესაც ეziარებით, ხელები უნდა გადაიჭარედინოთ. ხო და მეუბნები, საინტერესო ის არის რომ ანობისის აი ეს გამოსახულება სწორედ ხელებ გადაჭარედინებული ა არის ასახული და მაინტერესებს არის თუ არა ეს ერთგანთან კავშირი და თუ კი არის ეს ერთგანთან კავშირი მაშინ აშკარა უკვე რომ ბოროtsc ნიღაბი ეხდება იმიტომ რომ თქვენ ყველამ ვიცით რა სიმბოლოებისგან შედგება ეს სამღარო თქვენ ყველამ ვიცით რომ აი ეს ბოროტის სიმბოლოა და კიდევ ერთს გაჩვენებთ ახლა საინტერესოს საინტერესო რაღაც უნდა გაჩვენოთ. როდესაც აი ეს აი ეს ფोटो ზუსტად აღწევს იმას, რასაც ხედავთ. თქვენ კარგად იცით, რისი სიმბოლოა ეს ორი გაშორილი თითი? აქ იوانენა თლის შიშველს რო ხატავენ ამ კაც ამ წმინდანს, ხო? ორი გაშორილი თითი და აგერ აფსივი და მისი არ ვიცი ის ჩინელი მგდელი ვინ არის ზუსტად აი ამ ბუროტის ნიშნით ზეიმობენ საინტერესოა ეს რაშუაშია ჩვენ ეკლესიებთან ხო ქრისტესთან რაშუაშია აი ეს ორი გაშველილი თითი რომელთაც არის იოანე ნათლისმალიას ახული ხაძზე რომელსაც აღნიშნებს აბსი და მისი მეგობარი ვიღაცა და ასე შემდეგ. ხო, ნუ ახლა რა არის, იცით მეგობრებო? ვისაც თვალი აქვს, ხედავს ახლა დღეს czym დაस्वाჩვენებდი, მაგალითად ილია მეორეს როუკავია ორი გუელის თავიანი სკიპტრა და არ არის ეს გულები მეუბნება ჩემidan და თქვენ مين და კითხოთ რა? არის თუ არა აა ის სურათი არ მომისადებია, მაგრამ თქვენ ნარახი გიქენებათ. აა ხლა კითხოთ ამيشეს, ეხლავე ამას წავშლი. ამ ესე კი კითხოთ ამيشეს, ღამემში دبსა თამარ. პირჯურის შესახებ რას ფიქრობ? პირჯურის წერილს რომელია სწორი? მუძრა ველი სხვადასხვა ყურად განმარტავს. ვედებსში რა დაძვითვაც აქვს. კრისტიანოვაში სხვა. ის დაパ ოფის მიმართ გაგება აქვს. ის ჯერ ის წერაზე? აი მანბარ მან ზუსტად არ ვიცი, მაგრამ საერთოდ პიჯურის წერის დროს სრული პიჯურის წერის ზეს ხელს როა იღებ ქემოდან, შემდეგ შუბიდან მიიტან ჭიბთან და ამ ხრიდან გამოიсахება საერთოდ 6 გრამა. 6 გრამა თუ პენტაგрома, პენტაგрома გამოიсахება. ეს პენტაგрома, როდესაც გამოიсахება, საერთოდ მაგიურ სამყაროში პენტაგрама ნიშნავს იმას, რომ აა ესეთი დავალება იყო რა ვარჟიშია. აა უნდა წარმოიდგინო რომ პენტაგრამა არის შენსი, მიდი შენსინ და შენ მიდიხარ და ის პენტაგრამას რა ფერიც აქვს? იმფერის აა მიხედვით ხალხი აღგიქواس შენ რა და საქმე რა შეიძლება იცით მეგობრებო? საერთოდ ყველაფერი მაგია რაც რაც არის. ავას ქრისტე მაგიას კი იყენებდა, მოგუებს მოგუებს მიმართავდა რომ წამოდი მოვარჩინოთ ხალხიო, მაგრამ არ ვიცი ზუსტად, მქრისტე იყენებ და თუ არა მაგიას იმისათვის, რომ ვიღაცისგან თავი დაეღო, ან რაგაცისგან თავი დაეღო. სავარაუდოდ, ქრისტე ჩემი აზრით და აბსოლუტურად ჭეშმარიტი გაგებით, ქრისეს არ შეჭirdებოდა არც მუდრების გამოყენება და არც ამ 헥სાગრამებისა და პენტાગრამებისა და ჯურების სახეზე გამოსახვა. ქრისტეს არც ერთხელ არ გამოუსახია ჯვარზე სახედე რა მე ესე ვფიქრობ რომ ჯურის გარეშე გვასწავლი და ქრისტე რომ გვესწავლა თავდაცვა ყოველგვარი ბოროტისაგან ეს თავდაცვა კი არის ის რომ ადამიანს უბრალოდ კონდეს გულწრფელი გული ეხლა დღესდღეობით აი გეური ფსიქოლოგიი და მეური თერაპეტი და თერაპეტი რა ვიეტ მაგაც тераპეტები და тераფეტები აუ ვერ ვერ ვიძახი მაგ სიტყვას тераპეტი тераპედი ხო ну რაც ქვია ესეი ვერ ვიხსენებ მაგ სიტყვას სწორად ესე იგი ეს თერაპევისა და эзотериკისა და ასეთი ხალხი ასწავლიან იმას რომ თავდაცვა გააკეთეთ ისე რომ წარმოიქმნათ თქვენს წინ არის ამართული ან კედელი ან შურშა ან რაღაცა და იმისგანიცავ ბოროტი ძალებისაგან თავს თერაპეტი ვურევე კიდე სადღაცაურევე თერაპედიოდ თერაპეტი ესე იცხხიან და ხო თერაპევტი ხო თერაპევტები თერაპევტები ესე ასწავლიან რომ ესე იგი თავდაცვა უნდა გაიკეთო წარმოიდგინო რომ შენ ძინახართველია, შუშა, მინა, ჯავშანი კაცი და ასეთი რაღაცეები, რა სიסულელეები, მეგობრებო, როცა ქრისტე გვასწავლის, იყავი გულწრფელი და ღია, რომ გამტარი იყო, თუ კი შენ გამტარი ხარ, ხო მეგობრებო? შენ ვერაფერი ბოროტი ძალა ვერ შეგეხება, იცოდე, ის შემოვა და გავა. ანუ ნახეთ რა რა საინტერესო რაღაცაა რა. მე საინტერესო ის არის მეგობრებო რომ აა ყველაფერი რაც ჩვენ გარეგნულად ანუ ხატი, ჯვარი, ჩამოკიდებული ხატი, ჩამოკიდებული ჯვარი ჩვენ გვიცავს, ჩვენ ასე რომ გვაჯერებენ. ყველაფერი გვაშორებს, ჩვენ შინაგან დაცვას და რას ეხა? რასაც ქრისტე გვასწავლა რომ გულშიშადი და იქ დაიცავ შენი თავი, იქ აღმოაჩინე თლისამყარო და იქიდან გამოდიო, ხო? იქიდან გამოიხედეო. ესენი გასავლელი რო ჯვარს გარეშე ვერ და არ შეიძლება. ჯვრით არ გეკიდა ვე არიქნები დაცული. არადა სინამდვილეში რა, ქრისტე გეუბნება რა, რომ შენ ადამიანი რომელიც შექნა შექნა ღმერთმა, მის ხატად და მსგავსად მსგავსად და ხატად ხო? შენ უკვე საკმარის ხარ იმისთვის, რომ იარსებო აბსოლუტურად ხატის გარეშე, ჯვრის გარეშე, კანსაცმის გარეშე. когда она ират, segizlia tavdatuli iqo tuki shenkhar gmertsa. da eseni gvasavlan jvari gitsas. razets atshes, vtkat khriste is gitsas? kargi ra, ra reps melaparakeli, kho vtkat. anu chemiazrit ra, jvari saertot ar gchirdeba, tven tuki tven tven tsams ieso khristesi tcheshmaritat mis ars shi vart. tven gitsos khriste da ara jvari. მეピરાდათ ასე ვფიქრობ რა. მეピરાდათ ეს წეშმარიტება ასე მიცხადდება. და არსებობენ ადამიანები, რომ ჯვარი თუ არ ქონდათ, ესე გონიათ, რომ შიშულები არიან. წარმოგიდგენიათ? რამდენი გასული არიან ისინი თავშინაგანიდან? ანუ გასული راسნიშნავს, იცი, შენ შენ თავს თავსი არ ახარ, ખ્રისტესაც გასწავलेस. შენ თავს შენს გულში არხარ. შენ არ გჯერა იმის, რომ ખ્રિSTE გიცავს რა. რატომ რატომ განუცადე, იცი მეგობრებო ეს? ა ბოლო პერიოდში ხშირად აი ამ თემაზე წამოიჭრა საუბარი და მე მაინც მეკეთა ხოლმე კულონი, სადაც იდო წმინდა სპირიდონის ფაჩუჩის ნაწილი და ლოცვა. მაგრამ ერთ დღესაც მოხდა ესეთი რაღაც რა. როდესაც აი ამ კულონზე კიდე ჯვარი ეხათა და როდესაც მე აი ამ ამ დამაფიქრა რომ რას ნიშნავს ეს ჯვარი არის თუ არა მართალი ეს ჯვარი რასაც ამბობენ რომ კონსტანტინეს რო შემოვიდა მესამე საუკუნეში და არაქристоს დროს ქრისტეს მოწაფეების ჯვარს არ აწარებდნენ თურმე მე მაფიქრებდა ესაკითი რომ რომელია ხა სწორი ის რომ ჯვარი გვეკეთოს თუ ის რომ ჯვრის garesheviarot რა და ერთ დღესაც მეგობრებო ბახში უმუშაობ რაღაცა ხელსაწყო ავიღე და შევიდე თავის ადგილზე, რა და გამowarda ბზიკი, დაメタკა პირდაპირ გუნზე და მიკбина გუნზე, აი აქ. ერთი პერიოდი წითელი მქონდა აქ დედაც ლაიფებში. ხო და ამის მერე ეს ჯვარი სად დაიკარგა, აი ეს კულონი თლიანად ვერ ვიპოვე ვერსად. ან წარმოგიდგენიათ ღმერთმა გამცა პასუხი, რომ ამის гараჟე შენ უნდა იარსებო. და შენ უნდა ირწმუნო, რომ ამის გარეშე მე შენ გიწავ. და ღმერთი არის შენთან. მე საერთოდ არ მჭირდება რაღაც ગარე-გარიგანი, დახმარება იმისა, რომ ღმერთმა მე დამიცოს, რა. ვაფშე არ ჭირდება ღმერთს ჯვარი, როიცოდეთ რა. საიდოდ ის ჯვრის გარეშე შეგვქვნა. და ჩვენ ვართ ჯვარი ხელები გაშალე, ეგ არის ჯვარი. სწორად დადექი და ხელები გაშალე. ეს ორი ხელი გაშალე, ეგ არის ჯვარი, ჩვენ მარც ჯვარი. ქრისტემ ჩვენ გვიტვირთა, გვიტვირთა, ა და არა ის ჯვარი, რასაც კიდვი კიდებთ კისერზე. რა მე ესე ვფიქრობ, ირადიアზリア ეს ჩემი და ესე ვფიქრობ, რომ უნა მივაქციოთ ამას კურატება, საერთოდ ჯვარი თვითონ ეს სიმბოლო ქრისტემ დე არსებობდა. ოღონდ ქრისტემ ზე არსებობდა ამით გამოსახულება. ბოლნურ ჯვარი რაც არის 4-ვე გვერდი 4-ვე რომ ერთი ზომის არის ანუ 4-ვე მხარე რო ერთი ზომის არის ასე რომ uradgebas wachsen schon juars da araguls ანუ მე ესე მქონია რომ ჯვარი გვაშორებს ღმერთს ასე აღვიქვირა ჭეშმარიტება ღმერთსა ყოველას თავად გაგიცხადოთ, მაგრამ მიგეუბნებით, ჩემ ჭეშმარიტებას, რაც ღმერთმა მე პირადიად მომცა. აი ამ ამ აღქმაში, ამ დაკვირვებებში და ამ ჩემს ძიების პროცესში. ხო და ეხა ვიღაცას თუ შიშები აქვს, რომ ჯვრის garaშე იქნება და უცველი, მაშინ ნუ მოიხსნის იმ جوარს. მართლა ქრისტე ეძებოს და თო მოსახსნელია გმასის ჯვარი ქრისტემას დაანახებს ღმერთმა მას დაანახებს ანუ ჩემ სიტყვაზე ნამდვილად არ წახვიდეთ მაგრამ შეგიძლიათ ანუ თუ მკითხეთ მე გიპასუხეთ რომ მე ჯვარს აღარ ვატარებ იმიტომ რომ მე ვიცი რომ ჯურის გარეშე ქრისტე დამიცავს ჯვარი რომ მომგლიჯონ და წაიღონ მე ამისთვის უკვე მზად ვარ რომ მე ის ჯვარი არ მჭირდება მე ვარ ჯვრის გარეშე ქრისტესთან და ქრისტიანის ჩემთან და მიცავს იმ რაღაცას زد მეტი ჩამოკიდებულის გარეშეც რა. მე ვფიქრობ ეს ერთ ერთგვარი სიყورا. ნახეთ როგორი რაღაც იყო ყველა ადამიანს მეფეს უნდა და თავისი ინიციალი შემოეტანა. და კონსტანტინემ როდესაც იღילה თავისი ზმაში ნახა, ეს კონსტანტინეს პირადიაზრი იყო, რომ ჯვარი გვიცავს რა და აი, შეიძლება არის ეს ყველა ადამიანს მე მაგარად შემიخي პירადი ხილვები მაქვს. იმ კონსტანტინეს თავისი პירადი ხილვები ჰქონდა და შემოიტანა და გაავრცელა ეს ჯვარი, თუმცა მანამდე ქრისტეს მოწაფეებს ჯვარი კისერზე არ კიდებიათ. მე ვფიქრობ, რომ კონსტანტინეს სად უყურო, მე უყურებ ქრისტეს. ანუ ხდები ის, რა სად ვარ მე და ამიტომ ვისაც გსურთ იარეთ ჯვარით. ვისაც არ გსურთ ჯვრის დარება ხო ჯვრის დარება ის უფრო ახლოს არის მე მგონი ქრისტესთან კი კი ასე ჩვენ ორს ჯვრის შეულო ყველა სტიქიას აღნიშნე ჩემი ბიჭი მოვიდა ფუფულა გაიყიდა ფუფულა პიქმა ო ჩავა ფუფულა და ნუ წაიღე მაგ ხო და მე გუპრება ახლა აა ცხეულის ყველა სტიქიის აღნიშნული ცეცხლი ჰაერი ეთერი მიც წყალი ცეცხლი ჰაერი ეთერი მიც წყალი ეთერი ის ენერგია არაც ჩვენ გაწოცხლებს ვეღარ ვკითხულობ მაგლავიდა და თეთრები შეედიამ მ ასე რომ ა მე უბრალო კითხვა მიჩდება რა აი უბრალოდ კითხვა მიჩდება ეს სიმბოლოები ხატებზე რატომ მომрал და ასე ძલાურად რატო ჭირავთ ღუდლეებსი გვლის გვლის თავიანი ა ბაფომეტის ნიშნის მუცელზე רוახადია ბაფომენს იმის ნიშანი აი ხავე დაგიფოსტავთ მაგას რა ცადaris დაوامათოთ მ საერთოდ ის დაგამატეთ და აი ეს ნიშნები რატომ ახატიათ აი რატომ ახატიათ ეს ნიშნები გველის თავები როა ვერ ხვდები რა რა ახატიათ კი არა და რატო دادიან ამ სკირდებით აი ვერ წარმოვიდგენ პროსტა რო ე პროსტა ვერ წარმოვიდგენ რომ ქრისტე აიამ ჯოხრი წەس ამოვიდოდა შეიკريبებოდნენ დასრები ხატოდეს მე ილია რო შემოდის და ეპისკოპოსები რომ მოყვებიან თავში ჯოხები და ჩაცმულობებით და გულამაზესის ანახაობა რა აი ძალიან მაგარი სანახაობა მაგრამ ეს შოუები ქრისტეს არ სჭირდებოდა ხალხო უბრალოებაში იყო ქრისტე და არამგონია მე რო ხელში ჯერო და ქრისტეს ოქროსთავიანი გულები არამგონია რო ძეთ კიდებოდა ქრისტეს ოქროები არამგონია რომ თავზე ხურებოდა ქრისტეს ოქროს ქუდები და ჯურები არამგონია თქვენ რას ფიქრობთ მაგაზე باინტერესებს აი დღეს მომივიდა 22 საუბარი ჩემს დასთან ის ნსკრიპტი ხო დაამარცხაო მეო ბუროტიო ველიო. და იმიტომ უჭირავთ ხელში ალბათ. აი ეს თიახსნები გააკეთ თქვენ ხალხო. ანუ აზრზე ხართ თქვენ? რამდენი ფანტაზია განავითარა ადამიანმა თავში და დაამატა და დაამატა ქრისტეს ნასაუბარს, ქრისტეს ნასაუბრებს თვითონ ჩამოიკიდა ეს ჯურები, ჩამოიკიდა ეს ხატები და იყვირთა თავი, ჩაიცვა რაღაცა. მე შოკისნაირი ჩასაცმელები ხალხო რა გჭირთ? გუდლებ? აზზე ხართ თქვენ? რამდენად გადაიჭირთეთ გონება? და უფрунდეთ უკან, უკან. ქრისტეს და უფрунდით რა. ქრისტემ თავში მოწაფები რო გააგზავნა, ზეთმეტი არაფერი წაიღოთო, უთხრა. არ გქონდეთო ზილმები, ჩანთაც კი არ გქონდეთო, ანუ ხვდებით რა უთხრა და თქვენ რანაირად დადიხარ? როგორ დავიჯერო, რომ თქვენ ქრისტეს მიસ્დეთ? ან დაგავიწყდათ ქრისტეს ნათქვამი? ან ვაფშე ვერ იაზრებთ ასწეს ქრისტე? ან ვინღაც გამიზნულა ღვარ ამს ემსახურები და აი ამას ემსახურებით ალბათ მუცელზე רוახათია. ან ანუბის ან დაფომეცან კი, სიხები არსებობენ. ბიჭო, ქრისტეს ემსახულეთ და ქრისტე რა გასწავლოთ? რა გასწავლოთ? ხალხში დადიოდა, ბუნებაში დადიოდა და დაჟე სახლსაც კი არაშენებდა ესეთი ეს ქრისტიანული წესი ესეთი არა. სახლიც არ უნდა ააშენო ქრისტიანული წესითიცით. სახლი არ უნდა ააშენო. და rato არ უნდა ააშენო იცი სახლიო. წარმავალი ხარ რა. ის არ უნდა დარჩე, წახვიდე რომ დატოვო სიბინძური ამ დედა მიწაზე. როგორც მოხედი ისმონა წახვიდე სუფთა. წდები. და შენ თუ კი ამებს ა ისხავ ერთ საათიანის გჭირდება იქშიგნით რომ შედიხარ იმაზე წირვაზე ყარი უნდა დაიკეტო იმან შეგმკოს, მოგემსაყურო ისინი, აა რა ქვიათ მაგაც, სტიკაროსები ხო აზე ხარ თქო როგორ იმსახულებთ ადამიანებს ადგით ხრა ქრისტემ მე მსახურეო ესეო რომ ჩამაჭი და დაмахure თავზეო გითხრა ქრისტემ შეხვალთიქ შეიმალებით კარს და ხურავთ გააღებთ ფარდას რა ხდება ჩა და ბანავთ ხო ხო გამოდით ქრისტეს და აემსკავეთ იქ ხო დაანთეთ ესი ცერემონიაერებს აცა ატარა ქრისტემ ცერემონიალები ერთი ის დაжд ადამიანი სუფრაზე თავის ხალხთან ფეხები დაবানა თავის მოწაფეებს პური გატეხა მის არო აგერ პური თქვენო ღვინო დაასხა და მიეცა აგერ ღვინო თქვენო რომ მომიხსენიოთო როდესაც თქვენ ერთმანეთში იქნებით ორი კაცი რო შეხვდება ერთმანეთსო და ჩემზე ისაუბრებსო პურითაც და ღვინოთიცო მე მომიხსენიეთო იქ ვარ მეცო და ხალხო რა დაგემართა რა ყოზების ტყлаш მიაგიჭდა და აგიჭდა და ირში ამ ყოზების ტენვა სათქონა ყოზე არ ქონა ქრისტეს ვერ მოიძიებდა კი ქრისტე ყოზს რომ არენახებინა იქ ჩვენთვის საიდუნოს ერობაზე რომ როგორ ხდება ისა ზიარება ყოზ ვერ მოიძიებდა თუ ჩვენ დავემატეთ ჩვენ ჩვენ უფრო კარგად ვიცით თულო ქრისტეზე რომ როგორ უნდა ვასიაროთ ხარ აუ, უფ, სამაგრებია. აх, ჩვენ ისეთი მაგარი მგობრები გვყავს, რომ რა ვიცი, ფანტაზიები აქვს იმ ხალარო, მოიგონეს ესეთი რაღაცეები. თამარ მეფის დროს როგორ ხდებოდა? ისიც ზიარებდა პურიდო და ღვინოიდო. ჰყвал ადამიანი, რომელიც ციროზე დაესტრებოდა, მივიდოდა პურს გატეხდა, ღვინოში ჩააწობდა და შეჭამდა ამ პურს. აი ესე ხდებოდა ზიარება თამარ მეფის დროსა. რატო ვიძახი ცი თამარმების დროს იმ პერიოდს გავეცანი მე და დღეს რა ვინ მოიტანა ვინ მოიგონა რა სახის ზიარება მიიღეს აი აზრე არ არიან გონს არ არიან არიძიებენ არაფერს და აი ესე ბრმათ მიყვებიან აი აგერ ბაფომეტის მსახუთ რა რა ვიცი ხალხო ცოტა აზრე ხონა მოვიდეთ ქრისტემ გითხა ჩვენ ინდივიდუალურად ყოველას რომ ყველა თქვენი დიასრონეთ და თუ თქვენ კითხვები არ გაგიჩნდათ, თორე არაგეხილათ, გონებ არ გაგიმრავალფერონდათ მაგ საკითხში რომ აგერ მქრისტე ამას მეუბნებ. აგერ ამას სვანაირად ხედა ეკლესიაში რაღაცა ხო არ გეშლება? იქნებ უნდა ვკითხო ჩემს მოძღვარს? მოძღვარი რას გეტყვის? ისეთ კითხვის გეუბნება მოძღარი მე რო კითხვის უსვავდი რომ გამოშ დი კაცო, ესეთ რამეებს ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რატო არ უნდა ვიფიქროთ? აბა ვინ უნდა იფიქროს? სატანა? ვინ უნდა იფიქროს? აბა ეგეთ რაღაცა იქნება, შენ მე იქნება შეწომაში ხარ და შენ მე მადგوئე. მეც და გადმოყვო შენ ხრამში? აი ესე კითხები არ უნდა გაგიჩნდეთ. მე რე ის რომ ვთქვა ეს და ეს მე არ მეჩემება. ა غزა ქრისტიანული წესები არ მიყვება და იქნება რა ეგეთი კითხები ერის ხალხს არ ევალება როგორ არ ევალება ქრისტე ერთ და პირა უგნება ერის ხალხს უნდა იყოს ფხიზლათ რომ არავინ მოგატყუოთ ხდები ბოლოს jamს ყველა მოიტყუებავ ასე რომ მე არ აი არ ვიცი რა ზოგი მეუბნებიან რომ ხო დაწკnardი დაწკnardი შენი საქმე არ არის რა შენი საქმე არ არის შირო ნებისმიერი თქვენგანის ნებისმიერ თქვენგანს ახლა ვინც მიყურებთ იმის საქმე არის ქრისტეს საკეთების გამოძიება თუ რას ამბობდა ქრისტე და რა ხდება დღეს აბა გიჟი კი არ იყო 다윗 აღმაშენებელი ეკლესია რომ გაწმინდა და აიეგითი ჯოჯოები ჩამოაშორა ეკლესიას აბა გიჟი კი არ იყო თამარ მეფე ამ ორსაუკუნეში სანამ დავით აგმაშენე ბიძან თამარ მეფემდე ისე შევიდნენ ჯოჯოები ეკლესიაში თამარმა კロー გასუფთავა ეკლესია და კიდევ ერთხელ მა ნათქვამი მაგ და კიდევ ვიმეორებ თამარის მერე ეკლესია არ გასუფთავებულა და წარმოიდგინეთ სადაგაკ ჩვენ თავი შეყופיლი რა სადღაცა ჯურღმულეთში ალბათ იმიტომ რომ გასასუფთავებელია ხალხო ეკლესია, იცი რა დონეზე? თამარ მეფემ რომ გასუფთავებინა დავით აღმაშენებლის დროიდან შეგროვილი ჯოჯოების ეკლესიიდან, აი თამარ მეფის დროიდან დღემდე რაც ჯოჯოების შეშვიდნენ ეკლესიაში, გამოსაყრელები არიან იქ იქიდან. რა სულ laparagoც უც, რა მოს laparago ეკლესია უნდა გაიძმიტოს ხალხო. თუ არ გაიძმნება ეკლესია, ესე ვიქნებით ჯოჯო ჰეთში. ჯოჯოების ხეში, ანუ ჯოჯო ხეთში. დებით? სად არის? აი ესეთია ჯავა, ხეთი, კა, ხეთი, ჰე, ხე, რეთი. კიდ რა არის? მოიცა, წხეთა. კიდე, ხეზე გამახსენეთ რეებია. ხეზე, ხეზე, ხეზე გამახსენეთ, ხა მავიწყდება მაინცავინცა. 1-1ა ჯოჯო ხეთი. სამოთ ხე. ხდები ხეებს ზე ვზივარ და აა ტყემალზე ვზივარ და რას ჭამთო, რას ეძახიან? ტყემალზე ზიხარ და რას ჭამავ? კლიავჭავ. მოკლედ ერთი სიტყვით სანამ ჩვენ გამოგვაგклеიავენ ჩვენ უნდა მიხდეთ რომ ჩვენ საპონელი გვაქვს 60 60 3 4-ის ხე 3 4-ის ხე და არა ჯოჯო ხეთი ხდებით სადვა ах рассуждать, но нам сначала ჩვენ ამას идти რა ადრე ეგონათ რომ ადამიანები სანამ მოვიდოდნენ გონს ისინი უკვე გამოიგონებდნენ ეს ამეთს როგორც არის ხელოვნური ინტელექტი და აი აი აიია როგორც ეს გასება რა ქართულენას როგორც ეს გასება ეს ახალი გამოგონებები ვაშლიცხო ჩაგგეკმეჩინეს ძალიან ძერსკული რო არის და ყოლა რო ამ ჩაკმეჩილოს და ატარებს ხო მერე ნებისყოფ მენსა ჩენი ნებით რა ნებით უერტდებით მათსასტავს მერე აგერ აფსმა ესეთი ხელი გვიჩვენა აგი აგ ხო განახეთ მოიცან კიდე განახოთ კიდე განახოთ კიდევ განახოთ საერთхар папსო აგერ ხო ესეთი ხელი გვიჩვენა რა მაგარიაო ხო მაგასაც აღფნაო მე პატრიარქმა იქ გაუგზავნა გუნდი უმღერა პაპს რა აბა შენიციო მე გიგზავნი აქედან გუნდს ჯგუფს ისეთი მაგარი ხმები აქვთ რომ გასიამოვნებენ ვაგვილ გულღულღიცხიო და მოკლედ ერთი ამბავი იყო ხალხი ჯკუაზე, არ იყო რამაგარია პაპს უმღერეთ, აფსს უმღერეთ ევროპაში რამაგარი ხმით, შენგენაცვალე. if რამაგრა უმღერეთ და მოკლედ ერთი ამბავი იყო. ერთი ამბავი იყო ამბოლო ხანებში რა და ეს ხალხიც აჯიტირდა, რა კარგი ხმები კონდათ ჩვენს ბიჭებს კლასიკი გვეუბნება რომ ერთ супраზე ნუ დაждებითო რა ორ მართლმადიდთან რა ქვია ეს მაგათ ორ მეფიسان ერთ супраზე მეფი კი არა და გავითიშე ხო ანუ მიხვდებით ხო და რა ვიცი აბა დაჟე მე რომ კათოლიკურ ეკლესიის კათოლიკური ეკლესიის ნათლობას დავესწარი ბირმა, ესე მითხრა რა მგდელმა. ისო. უიო, ეგუნა მოინანიო, როგორი შეიძლებაო დავრო? ცერემონიას დაესწარიო ნათლობისო, კათოლიკური ნათლობის ცერემონიასო და. აგერ ჩემო კარგო. იმ მგდელს უგნემი დიხარ. თუ კი შენ მე გამაგზავნე მოსანანიებლად. მაშინ წადი პატრიარქთანა უთხარი რომ ნუ ღერის ბულბულის ხმებით იმ კათოლიკის სატანის მოციქულს თუნდაც თვითონაც parfometis მოციქული ყოფილიყა. თუ გინახავთ ილია მეორის ჯოხი გველების თავებით, ხო გინახავთ? მოდა აი, გაიხედეთ გვერდზე parfometis მოცელს აქვს ერთად ხატული. მოკლედ შეიძლება ვისაუბრებ ახლა მეგობრებო მაგრამ მიხარია რომ არიან ადამიანები რომლებსაც ფრიზლად არიან ესენი ძალიან კარგი ადამიანები არიან რომლებსიც ღმერთმა თავის გზაზე დააყენა სრულიად დამოუკიდებლად სრულიად პატრიარქისა და მღვდლების გარეშე და აი ესეთი ადამიანებია ნათქვამი მეგობრებო რომ ბოლო ჟამს ერში უფრო წმინდანები იცხოვრებენო? ხდებით რა ზიანათქო მი? ერში უფრო წმინდანად იცხოვებს ხალხი ვიდრე ერშიო. ხდებით სადაواد? ხოდა თუ ბოლოჟამია, როგორც პატრიარქი ამბობს, მაშინ კარგად მიხვდი. სადაც ვართ. ეკლესიაში, ვერ იpowიცი წმინდას მეგობრებო, ბოლოჟამი თუა машине R-ში უფრო იწვი ძმინდეს ვიდრე B-ში ახლა განშედებობთ მეგობრებო მომავალ შეხვედრამდე